საქართველოს ომში ჩართვის რიტორიკა და თბილისში ჩატარებული კონფერენციის სულისკვეთება ასე აფასებს საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალამაკეინის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორის ინტერვიუს. ინტერვიუში ეველინ ფარკასი უკრაინაში მიმდინარე მოვლენებსა და საქართველოზე საუბრობს. მისი მხრიდან იკვეთება სურვილიც, რომ საქართველოს მთავრობა რუსეთის სანქცირებაში უფრო აქტიურად იყოს ჩართული. მეგინ არსაუძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და მოგვეყვება ინტერვიუს დეტალებს. Rusetiden Mondinare Saptheb, Oerterti, East Ziritadi Sakit, Hirazet, Evelin Parkas Maisaubra, Manestonetis Magaliti Moiwanandat Quarum, Rusetis Mukaras, Uratreba Arunda Miakcion Radgan Masahla, Ahali Prontis Kaxna Arshautlia, Journalisti Dainterestatu Raspikrops Parkasi, Immosas Rebazorum Rusets, Sakartoloshi Probleme Bishek Mis Resursiaks, Amaze Evelin Parkasis Pasuhiarum, Ruseti Mainzwerga Imerjeps. Vladimir Putin ვერიგებს უკრაინაში, ამიტომაც როცა ის ესტონეთს ემუქრება, მე ვამბობ, არ მიაქციოთ ყურადღება. Ის ამას ამბობს მხოლოდ დასავლეთის დასაშინებლად, რომ ჩვენ არ მივაწოდოთ უკრაინას გაზრდილი მხარდაჭერა. Მას ახლა არ შეუძლია ახალი ფრონტის გახსნა. Ის ვერ გაიმარჯვებს უკრაინაში. Ასე დარწმუნებული ხართ, ვინაიდან არის ასეთი აღქმაც, რომ რუსეთს მაინც აქვს საკმარისი რესურსი, რომ პრობლემები გაზარდოს საქართველოში. Merera, მაინც ვერ გაიმარჯვებს. Კი, ვიცი რომ საგუშაგოებს წევს სამხრეთ ოსეთთან საზღვარზე. Კი, შეუძლია ეს ყველაფერი აკეთოს, მაგრამ ის ვერ გააკონტროლებს საქართველოს. Დასავლეთი და საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს მხარეს არის და დარჩებით საქართველოს მხარეს ზუსტად ისე როგორც უკრაინის მხარეს ვართ. Გჯერა რომ საქართველოსაც აქვს თავდაცვის უფლება. Amava interviuși McCain-ის ინსტიტუტის აღმასრულებელმა დირექტორმა სანქციებზეც ისაუბრა და გამოჩნდა მისი სურვილიც, რომ საქართველოს მთავრობა უფრო აქტიურად ჩაერთოს რუსეთის დასანქცირებაში. Დიდი მადლობა მეგი ეს მეგინ არსაუძე იყო.